პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძე მუსლიმ თემს იფთარზე უმასპინძლა მთავრობის მეთაურმა ქვეყნის განვითარებაში მუსლიმი თემის წვლილზე ისაუბრა. მუსლიმი თემის პატივსაცემად გამართულ იფთარს შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი თია ახვლედიანი, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟაძე, პარლამენტის წევრები, სახელმწიფო რწმუნებულები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები დაესწრნენ. ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ საქართველოს არის მრავალფეროვანი ქვეყანა, საქართველოს არის მრავალეთნიკური და მრავალრელიგიური ქვეყანა. ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ გვაქვს ნამდვილად სამაგალითო თანაცხოვრება და ჩვენ ერთად ვქნით ჩვენი საერთო ქვეყნის მომავალს. საქართველოს მთავრობა მაქსიმალურად ხელს უწყობს მუსლიმ თემს, განსაკუთრებით 2014 წლის შემდეგ და ეს მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, მომავალშიც გაგრძელდება. გასული 10 წლის განმავლობაში მუსლიმ თემს მუდმივ სარგებლობაში გადაეცა 250-ზე მეტი მეჩეთი, ასევე დაფინანსებით სახით მთავრობისგან გამოიყო 35 მილიონი ლარი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის იმის გამოხატულება, რომ საქართველოს მთავრობა ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს მუსლიმი თემის წვლილს საქართველოს განვითარებაში. ასეთი მსგავსი ტრადიციული ღირებულებებით დამოკიდებულება მუსლიმ თემისადმი არც რეგიონში, არც ახლო სამეზობლოში და შეიძლება ესე თქვას ევროპაშიც კი თითით საჩვენებელია და ბევრი არ არის. ის უნიკალური ქართული ისლამის ფენომენი, რასაც ქვია შიიტების და სუნიტების, ქართველების, აზერბაიჯანელების, ქისტების ერთად ყოფნა, ერთმეჩეთში როცა არის უნიკალური მაგალითი. ამ ქვეყნის აღშენებლობის განვითარების საქმეში დიდი არის მუსლიმთა როლი და როგორც ისტორიულად დღესაც მუსლიმები დგავართ ქვეყნის სადარაჯოზე და არ დავიშურებთ ჩვენი წილი აგური დავდოთ ერთიანი ძლიერი ქვეყნის განვითარებისა და გამტკიცების საქმეში. მუსლიმთა სამმართველო დადებითად აფასებს სახელმწიფოს იმ ძალისხმევას, რომელიც მუსლიმი თემის უფლებების დაცვას, რელიგიური განათლების წოდნის ამაღლებას, მეჩეთების აღდგენასა და მშენებლობას ემსახურება. ჩვენი სახელმწიფოს და ხალხის კეთილდღეობისათვის ერთობლივად მუშაობა და ჩვენი ღირებულებების დაცვა ჩვენი მთავარი ვალია.